si გენდერული საკითხების შეხება ქამო და შიდა ქართლის არასამთავრობო სექტორისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს ყაზბეგში სამდღიანი ტრენინგი ჩაუტარდა სადაც ერონულ დონეზე სიღრმისეულად განხილეს გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325 პროექტის პრეზენტაციისა და გაცნობის შემდეგ მონაწილეები ტრენინგში აქტიურად ჩაერთნენ გენდერის სფეროს გარკვეული შედეგات ისინი უკვე თამამად ასახელებდნენ სქესთან მიმართებაში მის განმასხვავებელ ნიშნებს ამ მიმართულებით მszლობის დისკუსიის გარეშე არ ჩაულია მონაწილეებმა ჯგუფებში სიტუაციურ ანალიზზე იმუშავეს და კანონში შესული ადამიანის უფლებების დამცველი მუხლები განხილეს. შეხედულებებით, როგორცაც მეუბნებდით, აბსოლუტურად სხვა და განსხვავებული პოზიცია. ანუ ჩემი შეხედულებები და ეს მითები, რომ და განსაკუთრებული რაღაცა ინტერესმოართ, ან სხვა და აბსოლუტურად სხვა ჭრილში განვიდები. ეს მნიშვნელოვანია, რაც მე პიკურ არის დღეს ფემინდელეტავზე. ჩემთვის უშუალო ჩემი სამცხოვრესთვის მშობიობის პროცესში ნამდვილად გამომადგება. ტრენინგები ცენტრიც არის, კარია, რომ ინდენ რაღაცები ვისწავლე. え, მე თვალები საერთოდ კალები შესახებ მართლა ძალიან სერიოზულად ძალიან კარგად აღserverId უკვე ვიცი და აი ეს მთელი კალები აზრი რა იღო მე თანახმა ვარ და მინდა რომ აი სოფლებში მთელი კალები ჩვენთან ერთად ერთად იყოს და მომავალში ჩვენი მომავალი გოგოების არა გოგოების მომავალი კარგ იყოს ტრენინგის მეორე ნახევარი მშვიდობის დაცვის კონტექსტში საერთაშორისო ორგანიზაციების როლის გააზრებას დაეთმო. ტრენერებმა მონაწილეებს ასევე გააცნეს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325-ის 2012-2015 წლების მიმოქმედო გეგმა. დაცვის ნაწილში ტრენინგზე განხილული იქნა საჯარო ინფორმაციის გაცემასა და მის გამჭვირვალობასთან, ასევე მოხალatkთა აქტიურობასთან დაკავშირებული საკითხები. ცოტა ხნის წინ დავინახე ნოვemberის მუნიციპალიტეტის შემდგენლის რიჩევა. ჩვენი ახალი აუდიტორების საკითხებზე შეხვება ამ დღეა. ტრენინგი წესით ეს პირველი гендерული საკითხებთან დაკავშირებით, მე ძალიან მოხიბლული ვარ ამ ტრენინგით და იმედი მაქვს, რომ მომავალ სამსოციალურ აქტივობებში ძალიან დაბადდება ეს საკითხები 2014 წელს ბიუჯეტში. დაგეგმება, რომ ეს დაიცვათ ბიუჯეტისა, გამოიღეთ ის ამ გამოცდილებას, რომელიც მე მირაცა მიიღე, რა, გას იქნება гендерული საკითხები, რომელიც წარმოადგენს ტრენინგზე ჩამოყალიბდა საკითხები ძირეულად თვარა რაღაცა პროცენტით მაინც გადაჭრათ და შევიტანოთ ახალ პროგრამაში. ტრენერების შეფასებით დამსწრეთა მხრიდან საკითხებისადმი დიდი ინტერესი იძენ ობოდა, რასაც მათი ჩართულობა სადასტურებდა. საკუთარი სოფლებისა თუ ქალაქების მაგალითზე, მათ ხალთა და გოგონათა საჭიროებების, გამოკვეთას და პრობლემების გადაჭრის რეალური გზებიც მალევე მოიძიეს, რაც პრეზენტაციების საფეხზე წარმოადგენას სალიენ კარგად მოერკნალი იმ სიტუაციას, რომ 2012-15 წლების ეროვნული სამხედრო გეგმა გამოიტანეს და თავიანთი მუნიციპალიტეტების ზონაზე განიხილეს, ასევე თავისთავად 2012 წლის 15 წლის გეგმა განიხილეს, როგორც სიდოს თანამდები დოკუმენტი და ასევე 13-25-ის საერთაშორისო რეზოლუციის თანამდები დოკუმენტი და ფაქტიურად კანონმდებლობას არ მოშორდნენ, ისე გადაიტანეს ეს გეგმები და ეს არის უსტატო მისაღები, რომ კანონმდებლობას არ განიხილავ როგორც ცალკე აღებული კონტექსთან ცალკე შრალად დადებული დოკუმენტს ეს არის დოკუმენტი რომელიც უშუალოდ მოქმედებს და რომელიც უნდა განახორციელდეს ეს იყო მისასალმებელი ძალიან ტრენინგის ბოლო დღეს ორგანიზატორებმა ერთი პანჯრის პრინციპის მეთოდოლოგიის შესახებ ისაუბრეს და შემთხვევების მოძიებასა და მათ განხელოსთან დაკავშირებით მონაწილეთა შეკითხვებსაც უპასუხეს ტრენინგი გაეროს უშიშრომის საბჭოს რეზოლუცია 1325-ის შუამდგომლობაზე და თანხვებაზე და მის იმპლემენტაციაზე ჩატა და ადგილობრივ თვითმმართველი ეს წარმომადგენლებისა და იძულებით გადაადგილებთა ეროვნული ინსტიტუტის წარმომადგენელი ქალების ასოციაციას. ტრენინგს ამეთავეზე ესწრებდნენ გორის თეძეწყაროს და მარნეულის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები. ტრენინგი ჩატარდა პროექტის ქალები თანასწורობის მშვიდობისა და განთავისუფლების საართველოს ფაკულტეტებში. პროექტი ქალები თანასწორობის მშვიდობისა და განვითარებისთვის საქართველოსში ხორციელდება ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით გაეროს ხალთა ორგანიზაციის მიერ ხალთა საინფორმაციო ცენტრთან The Pont Cassosთან პარტნიორობით პროექტის მიზანია იზოლებਿਤ გადაადგილებადი კონფლიქტის შედეგად დაზარალებული და ეროვნული უმცირესობების ქალთა ჯგუფების სამოქალაქო საზოგადოებებისა და მთავრობის მხარდაჭერა ასევე მათი შესაძლებლობების გაძლიერება საქართველოში გენდერული თანასწორობისა და ხალთა უფლებების დაცვის მიზნით